ვინა რო დაიძახებდნენ, სად ვიყავი უცბად ვერ ვაკონტროლებდი თავს. ბევრჯერ მითქვია, აი არ ავდგები და ვსიო და აი ვერ დავხევია. იმერე დავხევია. ბევრჯერ თავიდან ბევრჯერ მქონია. ჭკუაც არ დაგიშლიდა. ჭკუ არ დამიშლი და თავიდან ბევრჯერ მქონია ესეთი მომენტი და მე აი მობილი დირექტორია. აუ ძალიან ძნელია. და პირველ სამსახურში სადაც შევედი, თან ვიცოდი რომ ღამე არ უნდა შევეწუხებინე, მაგრამ ესე არ არის, რასაც გეუბნებიან. აი მად იყო. მეთქი რატო უნდა ვიყო ამის მონა მორჩილი, ჩემ თავს ვეჩხუბებოდი. რატო? ესე ხო არ ვიყავით მოლაპარაკებულები და შვილმა შენიერ დღეს მეორე ოთახიდან მომწერა, თუ არ მოგწონს, მიბძანდიო. ყველაზე ცუდი ნათქვამი რაც შეიძლება რომ დამსაქმებელმა დასაქმებულს უთხრას ზოგადად. აი ამან ძალიან გამაცოფა რასაც ქვია. და ავიღე ჩანთა, კარებთან დავდექი და ბებო მოხუცვა ბებო მთხოვა. რო დავჩენილიყავი, ეს რამდენიმეჯერ გავაკეთე და მახსენდება ჩემი ძალიან ახლობელის სიტყვები, რომ ნინა რო ჩაგაფურთხო სულში უნდა მოიწვინდო, მაგრამ ეს არ იყო ადვილი. რატო? მაგრამ მერე გიჟეში აყევით თუ ისინი მოლბნენ უფრო? არა, ალბათ ისინი უფრო მოლბნენ, იმიტომ რომ დამინახეს, რომ მე ამ ყველაფერს ემოციურად განვიცდიდი. ტიროდი. მართალი გითხრა, ტიროდი, იმიტომ რომ აი გამოსავალს ვერ ხედავდი. ხედავდნენ რომ ტიროდი? კი, დაინახა, შემამჩნია ერჯელ მოხუცმა, რომ აი ძალიან გამწარდი და არ ვიყავი ამ დროს შენიშნა რომ მოეცა არ ვიყავი იმის ღირსი, მაგრამ თურმე ესე ყოფილა. ხო და მერე უკვე ტანში გამართული ვიყავი, რასაც ქვია, რომ მე თვითონ აი უკვე ადამიანს სწავლობ, ადამიანი შევიგრძენი, რომ ის არის მოხუცი, იმას თავის ჭკუ აღარ გააჩნია, ის გეუბნება იმას, რაც მას უნდა. და შენ უნდა მისდიო ამ საქმეს. და ავყევი და უფრო გამიადვილდა. ნერვები აღარ იშალეთ ერთი სიტყვით. ხო, აღარ ვიშალე ნერვები, იმიტომ რომ ძალიან ვიყავი აკრეფილი ამ ჩემი ჩანთის. გამოსასვლელში ვდგებოდი ჩანთით, რომ მივდივარ და მოხუცი მოდიო და არა. აღარ ვიზავ, შემეჩვია. გული თუვლიდით. კი, გული თუვლიდი ნამდვილად. რა დაემართა მერე? ცოცხალია